BMG გამარჯობა საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის ახალი წესი 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. ეროვნულმა ბანკმა გაითვალისწინა სესხის გამცემი ორგანიზაციების თხოვნა და მიზანს შეწონილად მიიჩნია კომერციულ ბანკებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს მიეცეთ დამატებითი დრო, თავიანთი სისტემები და პოლიტიკა და პროცედურები დებულების მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოიყვანონ, აცხადებენ სებში. რეგულაციების ამოქმედების თარიღი მეორედ შეიცვალა, აქამდე ვიცოდით, რომ ახალი წესები 15 ნოემბერს, ანუ დღეიდან უნდა შესულიყო ძალაში. ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელთან ალექსანდრე ძნელაძესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. გამარჯობა ბატონ ალექსანდრე, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ, რა შედეგი მოიტანა სამუშაო ჯგუფის საქმიანობა? მოგესალმებით. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მნიშვნელოვანი იყო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მოგვეცა ვადა, რომ მიეცა საბანკო სექტორს და არა მარტო საბანკო სექტორს, საფინანსო სექტორს ვადა რეგულაციის საბოლოო ვერსიიდან მის იმპლემენტაციამდე გარკვეული შუალედი არის, როდესაც შეეძლებენ საფინანსო ინსტიტუტები მოერგონ აღნიშნულ რეგულაციაზე. ეს რეგულაცია დღის მდგომარეობით არის საბოლოო, მიმდინარეობს მაზეც მუშაობა, მასში არის გარკვეული ცვლილებები, რაზეც საკმაოდ მნიშვნელოვნად გადმოდგა ეროვნულმა ბანკმა ნაბიჯი ვთქვათ საკრედიტო საფინანსო სექტორის მხარეს, მაგრამ სამუშაო არის. ჩემს აზრით კიდევ ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი რაში გამოიხატება? კოეფიციენტების თემა იყო ყველაზე აქტიური საზოგადოებაში, ანუ მაგათაც ჩემს სანაცვლო მოწრეშიც ყველაზე მტკივნეული ადამიანებიც იყო კოეფიციენტები, რომ ისინი შემოსავლის შესაბამის სესხს რამდენს მიიღებდნენ და ასე შემდეგ. ანუ კოეფიციენტების ნაწილში გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი ეროვნულმა ბანკმა, რომ ეს კოეფიციენტები გაიზარდა ჰეჯირებული სესხებლებისთვის. უპირველეს ყოვლისა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ შედგა კომუნიკაცია და მიმდინარეობდა მუშაობა რეგულაციასთან დაკავშირებით და მოგვეცა ვადა. ეს იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი. დღეს მდგომარეობით არსებობს საბოლოო ვერსია, რომელზეც არსებობს ვადაც, როდესაც იქნება კომენტარები, თქვა და ასევე არის უკვე გამოცემული რეგულაციასთან ერთად გარკვეული კომენტარები ეროვნული ბანკის დაზუსტებები რაღაც საკითხებთან დაკავშირებით და მნიშვნელოვანია, რომ ამასთან დაკავშირებით გვაქვს ვადა, რომ ვნახოთ გავიაზროთ, თქვათ, რა ცვლილებები არის. კოეფიციენტებს რაც შეეხება, კოეფიციენტები პირველადი ვერსიიდან მნიშვნელოვნად შეიცვალა, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი სახეცვლილება განიცადა ამ კოეფიციენტებმა და დღის მდგომარეობით არის, თქვათ, რაღაც ნაწილში გაურმაგებულიც კი. ბატონ ალექსანდრე, ახალი წესების პირობებში აპირებთ თუ არა, რომ ხელახლა დათვალოთ გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე, ეკონომიკურ ზრდის ტემპზე, რომელიც თქვენი ბიზნეს ასოციაციების ვარაუდით იქნებოდა -3% და ასევე სესხების პორტფელი შეუმცირდებოდათ ბანკებს. ამის თავიდან დათვლას თუ გეგმავთ, მანამ სანამ ამოქმედდება ეს წესები? შემიძლია ვთქვა, რომ უპირველეს ყოვლისა გეგმავთ, რომ აღნიშნული რეგულაცია სრულად გავიაზროთ, იმიტომ რომ დეტალები არის შეცვლილი ამ რეგულაციაში და ამის მერე, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით რაზე გავლენას მოახდენს იგი საკრედიტო პორტფელზე, ამის კალკულაციას გავაკეთებთ. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე სამუშაო ჯგუფის მუშაობით, ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით, ბანკებიც და ზოგადად საფინანსო სექტორიც არის კმაყოფილი. იცით რა არის, ჯერ ნაადრევია ამასთან დაკავშირებით საუბარი. უპირველეს ყოვლისა დღევანდელი ნაბიჯით, რა თქმა უნდა, კმაყოფილი არის და ერთგვარად
უდიდესი ნაბიჯი იყო ის, რომ 1 იანვრამდე გადაიწია აღნიშნული რეგულაციის შესვლა, ასევე მნიშვნელოვანი ცვლილებები განიცადა რეგულაციამ, მაგრამ საბოლოო კომენტარის გაკეთებისგან დღეს შევიკავებდი თავს. კი ბატონო, დიდი მადლობა ალექსანდრე ძნელაძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. ბიზნეს დაჯილდოება 2018-ის ფინალისტების ვინაობა უკვე ცნობილია. ბიზნეს დაჯილდოების გამარჯვებულებისთვის წელს პირველად 3 კატეგორიის ჯილდოა დაწესებული. გამარჯვებული კომპანიები საკუთარი ბიზნეს საჭიროებიდან გამომდინარე თავად აირჩევენ 3-დან ერთ-ერთს. ეს არის ციფრულ სტრატეგიასა და ახალ ვებგვერდს, ბრენდ სტრატეგიასა და საიმიჯო კამპანიას, ან პროგრამულ უზრუნველყოფას. დამოუკიდებელი ჟიური 18 ფინალისტიდან 6 გამარჯვებულს დეკემბერში გამოავლენს. თამარ ჟიჟილაშვილი, TBC ბანკის ბიზნეს მიმართულების დირექტორის მომადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. შევეთანხმდებით და გამარჯვებათ მოგესალმებით. თამარ. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. დაჯილდოებაზე რომ ვისაუბროთ, წელს უკვე მესამე ტარდება. ეს მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც ამ მიმართულებით საქართველოში კეთდება. რა გამოარჩევს ბიზნეს დაჯილდოება 2018-ს? 2 ახალი ნომინაცია, პრიზების ახალი სისტემა და ფინალისტები, რომელიც უკვე ცნობილია. მოდით ფინალისტები დავიწყოთ, იმიტომ რომ შერჩევის პროცესი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. იყო თუ არა რთული იმ ადამიანების შერჩევა, რომლებიც უკვე 18 ფინალის შორის მოხვდნენ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. გუშინ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღე გქონდა. ანუ ეს იყო შეჯამება ამ სამთვიანი პერიოდისა, რომელიც გულისხმობდა აპლიკაციების მიღებას და შემდეგ უკვე ჟიურის ჰქონდა საკმაოდ რთული ამოცანა. 350 აპლიკაციიდან უნდა გადაერჩიათ 18 საუკეთესო. და მინდა ვთქვა, რომ წარმატებით გაართვა ჩვენმა ჟიურიმ ამ ამოცანას თავი და ჩვენ ყავს ძალიან მაგარი ფინალისტები, რომლებიც თითოეულ მათგანს აქვს თავისი საინტერესო ისტორია და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ინსპირაციის წყარო სხვებისთვის და მაგალითით როგორ უნდა კეთდებოდეს ბიზნესი. 6 ნომინაციაში არის 18 ფინალისტი. ნომინაციები რა დაემატა 2018 წელს, რომ განმარტოთ მაყურებლისთვის და რადიო მსმენელისთვის. დიახ, წელს გვაქვს რამოდენიმე სიახლე და პირველი სიახლე შეეხება ნომინაციებს. ანუ ჩვენ დავამატეთ 2 ახალი ნომინაცია, ეს არის ბიზნესი დადებითი გავლენისთვის და წლის ქალი მეწარმე. ანუ მე მოკლედ დავხსნი, რატო გადავწყვიტეთ ამ ნომინაციების დამატება, იმიტომ რომ დღეს არიან საქართველოში მეწარმეები, რომლებიც გარდა იმისა, რომ საკუთარი ბიზნესის განვითარებაზე ზრუნავენ, საკმაოდ ბევრ აქტივობას ახორციელებენ იმისთვის, რომ გარემო იყოს გაცილებით უკეთესი. სოციუმი განვითარდეს უფრო სწრაფად და მათ ამაში თავის წვლილი შეიტანონ. სწორედ ამ კუთხით გადავწყვიტეთ გამოგვერჩი ასეთი ბიზნესები და მიგვეც ამათთვის საშუალება გაეზიარებინათ სხვებისთვის, რაც აკეთებენ და რომ იყვნენ ისინი მაგალითი სხვებისთვისაც, როგორ ამ მიმართულებით რა აქტივები შეიძლება ხორციელდებოდეს. ხოლო წლის ქალ მეწარმეს რაც შეეხება. წლის ქალი მეწარმე მიხვდებით ალბათ მიზნად ისახავს, რომ უფრო მეტი ქალი მეწარმე იყოს ბიზნესში, იმიტომ რომ დღევანდელი სტატისტიკიდან გამომდინარე ამ მხრივ მაინც და მაინც არ არის კარგი მდგომარეობა. ქალები არიან მინიმალური რაოდენობით და ჩვენ გვჭირდება რომ მეტი ქალი წამოვიდეს ბიზნესში, ვინაიდან სტატისტიკა მაჩვენა რომ ქალები გაცილებით უფრო კარგად უძღვებიან ბიზნესს. აქედან გამომდინარე. კი, შემიძლია არ დაგეთანხმოთ. აქ გვჭირდება ბევრი ქალი მეწარმე. ამ მიზანს ისახავდა ეს ნომინაცია ზუსტად. დიახ, აი ამ 2 წლის განმავლობაში 1200-ზე მეტი მონაწილე დაკავშირდა ერთმანეთს, ძალიან ბევრმა ადამიანმა ახალის და ძველი ბიზნესი გაიცნო, ხო? მაგ არ არის საუბარი, მხოლოდ ახალი ბიზნესები გაიცნეს საზოგადოების წევრებმა. ბიზნესები, რომელიც საქმიანობდნენ, მათ შესახებაც უფრო მეტი გავიგეთ. რაც შეეხება პრიზების ახალ სისტემას, 3-დან ირჩევს ერთს გამარჯვებული კომპანია. რატომ გადაწყვეტეთ, რომ თავად კომპანიას და გამარჯვებულს შეერჩია მისთვის საჭირო, ასე ვთქვათ, ან გამოცდილება მოგიტანათ ეს ამ 2 წლის განმავლობაში, რაც დაჯილდოებები ჩატარდა. დიახ, ან გამოიკვეთა, რომ ჩვენი გამარჯვებულები ძალიან განსხვავდებიან პროფილებით, განვითარების ეტაპებით, შესაძლებლობებით და მათ ყოველს სხვადასხვა საჭიროება აქვს. ჩვენ რო გადაგვაწყვიტა, რომ სჭირდებათ მხოლოდ მაგალითად განახლებული ვებგვერდი, შეიძლება არ სჭირდება ამ კომპანიას განახლებული. შეიძლება აქვს განახლებული ვებგვერდი, ან არ სჭირდება ვებგვერდი ისეთი ტიპის საქმიანობას ეწევა. აქედან გამომდინარე, გადავწყვეტეთ, რომ რაც უფრო რათა მათთვის უფრო სარგებლის მომტანი ყოფილიყო ეს ყველაფერი თვითონ აერჩიათ. იმ 3 კომპონენტიდან რაც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, მათთვის სასურველი და უკვე ჩვენი პარტნიორები მათზე მორგებულ
გადაწყვეტილებებს შესთავაზებენ ამ კუთხით და ვფიქრობ, ეს ძალიან დაეხმარებათ ამ კუთხით, რომ წინ წაიწიონ და მათი ბიზნესი იყოს უფრო წარმატებული. თან უფრო საინტერესო, უფრო მოქნილია რაღაცა სისტემა, რომ თავად კომპანიები შეარჩევენ მათთვის მათ საჭიროებზე მორგებულ, ასე ვთქვათ, პრიზს თუ ისინი გაემარჯვენ, მე მინდა რომ ყველას წარმატებები უსურვა. რაც შეეხება თავად, ვთქვათ, მეწარმეების მხრიდან აქტიურობას, აი ამ წლების განმავლობაში ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს, დასაწყისში იყო თუ არა ასეთი ინტერესი და დღეს უკვე გიწევთ თუ არა კომპანიებისთვის უარის თქმა მონაწილეობაზე, იმიტომ რომ არის ბევრი განაცხადი, როგორ ხდება დღეს ეს შერჩევის პროცესი, მანამ სანამ მივალთ ფინალურ ეტაპამდე. დიახ. მესამე წელია ჩვენ ამ ღონისძიებას ვატარებთ და თქვენ სწორედ აღნიშნეთ 1500 განაცხადზე მეტი გვაქვს უკვე მიღებული და 1500-ზე მეტმა კომპანიამ გამოხატა ინტერესი ჩვენ დაჯილდოებაში მონაწილეობს. რა თქმა უნდა, თვითონ ნომინაციას აქვს თავის კრიტერიუმი, რასაც კომპანია უნდა აკმაყოფილებდეს. ერთადერთი თუ ამ კრიტერიუმებთან შეუსაბამობაა, ჩვენ ამ შემთხვევაში ვთავაზობთ კომპანიებს, რომ მათთვის უფრო შესაბამის ნომინაციაში გადაინაცვლოს. სხვა მხრივ ჩვენ უარს კომპანიებს არ ვეუბნევით. როგორ განვითარდა ამ პერიოდში განაცხადების სტატისტიკა? მნიშვნელოვანი არის, რომ პირველ ეტაპზე უფრო პატარა კომპანიები და სტარტაპები იღებდნენ მონაწილეობას, ანუ ინტერესი იყო დიდი მათი მხრიდან, თუმცა უკვე შემდგარი ბიზნესები ცოტა ეს დიაჭვის თვალით გვიყურებდნენ. წელს ძალიან საამაყოა ჩვენთვის, რომ ჩვენ განაცხადების რაოდენობაში ძალიან დიდი წილი უკვე მოდის დიდ შემდგარ ბიზნესებზე და მათ და ჩვენს გვიხარია, იმიტომ რომ მათ გაცილებით მეტი აქვთ გასაზიარებელი და მათი მაგალითი შეიძლება გახდეს ინსპირაციის წყარო ახალი დამწყების სტარტაპებისთვის. ამიტომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებაა. ანუ უფრო წვრილი ბიზნესებიდან გადავინაცვლეთ იმ მიმართ სტარტაპებიც ყავს ბევრი, მაგრამ ყავს უკვე შემდგარი ბიზნესები. მე რაც ნახეთ ფინალისტების არ მინდა რომ ვინმე გამორჩოს, ამიტომ არ ჩამოთვლი, მაგრამ არიან ბაზარზე უკვე წარმატებული კომპანიები, რომლებიც წლებია უკვე ქართულ ბაზარზე საქმიანობენ და მათ მაყურებელი და საზოგადოება და მომხმარებლები უკვე იცნობს და არიან ისეთებიც, ვინც ან ახლა დაიწყო, ან ყოველ შემთხვევაში ისე აქტიურად არ იყვნენ წარმოდგენილები და არ იყვნენ საზოგადოების ცნობილები, ხო? რაც შეეხება განვითარებას ბიზნეს დაჯილდოების, ანუ ეს არის პროექტი, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ ადგილზე არ ჩერდება, ხო? წლიდან წლამდე რაღაც სიახლეები ემატება. 2019-ში იმედია, რომ გაგრძელდება, ხო, ეს პროექტი და მომავალ წლებშიც. რა განვითარების პერსპექტივა და საშუალებები აქვს ბიზნეს დაჯილდოებას? ზოგადად გამოიკვეთა, რომ ბიზნესებს ჭირდებათ პლატფორმა. ჭირდებათ პლატფორმა, სადაც გაიცნობენ სხვა ბიზნესის წარმომადგენლებს და სადაც შეძლებენ, რომ თავისი წარმატება გააზიარონ. აქედან გამომდინარე, ჩვენი სამწლიანი წარმატებული გამოცდილება აჩვენებს იმას, რომ ბაზარზე ეს საჭიროება არის, სანამ ეს საჭიროება იქნება, ჩვენ ამ მხრივ დავეხმარებით ჩვენ ბიზნეს სექტორს განვითარებაში. კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებები 18 კომპანიას, რომელიც ფინალისტია უკვე ბიზნეს დაჯილდოება 2018-ის, ჩვენ დეკემბერში გავიგეთ გამარჯვებულების ვინაობას და ამარ ჟიჟილაშვილი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა მას და ცხადია მასაც და TV-ს ბანკსაც წარმატებები. ჩვენ ვასრულებთ ეთერს 17:45 წუთზე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.